ახლოვდება 2014-2015 სასწავლო წელი ზოგად საგანმანათლებლო სკოლებსა და კერძო სასწავლო დაწესებულებებში. განსაკუთრებული სამზადისით ხვდება ახალ სასწავლო წელს ევროპული სკოლა. 2014 წლის ზაფხული ევროპულ სკოლაში დატვირთული იყო სარეკონსტრუქციო და სარემონტო სამუშაოებით. წელს წინა წლებთან შედარებით მნიშვნელოვანი სარეკონსტრუქციო მშენებლობა მიმდინარეობდა სკოლის შიდა ეზოსა და მიმდებარე ტერიტორიაზე. მიმდინარე კაპიტალურ სამუშაოებს მუდმივად აფიქსირებდა სკოლის სატელევიზიო სტუდია. აღნიშნულ მოვლენებს რამდენიმე სიუჟეტი და სატელევიზიო გადაცემა მიეძღვნა და განთავსდა სკოლის ვებ გვერდსა და საკაბელო ქსელის ტელებადეში. ივნისიდან პროფესიონალ ინჟინერ-ტექნიკურ პერსონალთან, სამუშაოების მწარმოებელ მემონტაჟეებთან და ხელოსნებთან ერთად რეკონსტრუქციის პროცესში დამხმარეებად მონაწილეობდნენ ევროპული სკოლის უფროსკლასელი მოსწავლეები და კურსდამთავრებულები. შრომითი სემესტრის დროს განსაკუთრებით აღნიშნვის ღირსია ბრიგადის ხელმძღვანელების რეზი სამუშიას და ნიკა მელაძის წარმატებული საქმიანობა. უმეტეს შემთხვევაში ჩვენი ბრიგადა ასრულებს დანსანგრევ სამუშაოებს, ანუ ვანგრევთ კედლებს, რომელიც აღარ არის საჭირო, და შემდეგ ასევე ვზიდავთ სილას ცემენტის დასაგებად და ყველა შემდგომი სამშენებლო სამუშაოებისთვის. ასეთ სიტუაციაში პირველად ვარ, რთულია იმ კუთხით, რომ ძალიან ბევრი სამუშაოა, რა მალე ვიღლებით, სახლში რომ მიდივარ, ისეთ დაგიძლიერო, რა ვიცი, გარეთ გასვლის თავიც არამედ. ეს რაღაცა ტვირთვა და ზიდვა ძალიან რთულია, მაგრამ ეს მოსანგრევი პროცესი ძალიან მომწონს. სტიმულიც გვაქვს, რაღაც ჰონორალი არის, ანაზე ღირებას გვიხდია. რომელი იმისთვის დავთანხმდით, რომ დამაინტერესა, მექნებოდი თუ არა შესაძლებლობა, რომ რაღაც სკოლას დავხმარებოდი და კეთილი საქმე გამიკეთებოდი სკოლისთვის. დღის განმავლობაში ბატონი ვახტანგი მეუბნება, რა უნდა შეასრულოს ჩვენ ბრიგადამ და მე რაღაც ვანაწილებ სამუშაოს ყველა ჩემ ბრიგადას შემავალი წევრისთვის. და ვცდილობ, რომ დროში, მოცემულ დროში ჩავეტიოთ და შევახოთ ჩვენი სამუშაო. დღიური გეგმა მოგვაქვს უფრო და შეიძლება ითქვას, რომ ზოგჯერ საათობრივად ითვლება სამუშაოს დანიშნულება, თუ შეიძლება სხვაგან უფრო მეტი სამუშაო იყოს საჭირო და იქ გავუშვა, ვიდრე წინამდებარე სამუშაო გავგრძელებინა. ყველა მომდომებულია და ყველა თავის სამუშაოს ასრულებს. სამუშაოები დასასრულს უახლოვდება. გამოიკვეთა ძირითადი კონტურები იმ სიახლეებისა, რითაც სკოლა ხვდება თავის აღსაზრდელებს. ევროპული სკოლის შიდა ეზოში აშენდა 6-სართულიანი კორპუსი, სადაც ძირითადად განთავსდება თანამედროვე ტექნოლოგიებით და მოწყობილობებით აღჭურვილი ლაბორატორიები და კლასკაბინეტები. სარემონტო სამუშაოები შეეხო აგრეთვე ევროპული სკოლამდელი აღზრდის ცენტრს კინდერგარტენს. გაფართოვდა ევროპული საბავშვო ბაღის შენობა, გარე პერიმეტრი და ეზო. დაირგო სხვადასხვა მარადმწვანე ნარგავები და დეკორატიული მცენარეები. სულ მალე დასრულდება ღია საკონცერტო კონსტრუქციის მშენებლობა. კონსტრუქცია გადახურულია სპეციალური მინით და ქმნის იდეალურ კომფორტს ბავშვებისათვის. საბავშვო ბაღის წინამდებარე ეზო მთლიანად შეიცვალა და გაკეთდა საბავშვო სათამაშო მოედანი. ეს ტერიტორია დაიფარება ხელოვნური ბალახით, იმისათვის, რომ ბავშვებმა უფრო კომფორტულად იგრძნონ თავი. ევროპული სკოლის შენობის გარე ფასადი და წინამდებარე ეზო ყოველთვის იყო საპრეზენტაციო სახე. თუმცა ახალი სასწავლო წლისათვის ის კიდევ უფრო გალამაზდა და მიიღო სკვერის ფორმა. შეიძლება ითქვას, რომ ევროპული სკოლის შიდა, ეგრეთ წოდებულ იტალიურ ეზოს მიემატა დასასვენებელი სკვერიც, სადაც არამარტო მოსწავლეები იგრძნობენ თავს თავისუფლად, არამედ მათი მშობლებიც. სკვერში გაკეთდა მცენარეთა მორწყვის ავტომატიზირებული სისტემა, რაც ხელს შეუწყობს მწვანე გარემოს მაქსიმალურად კარგ მდგომარეობაში შენარჩუნებას. სკვერში დაერგო უნიკალური მცენარეები. აქ წარმოდგენილია მტირალა არყის ხე, იაპონური საკურას სამი სხვადასხვა სახეობა, ესპანური სოჭი, რომელსაც სკვერის ცენტრალური ადგილი უჭირავს,
ასევე დაირგო კვიპაროსები, კედრები და გამოიხშირა სხვადასხვა საყვავილე ფართობები. ეგრეთ წოდებულ იტალიურ ეზოში ახლა მიმდინარეობს საჭრდილობლების შეცვლა რეკონსტრუქცია. მოსწავლეები მალე სკოლის ახლა დაპროექტებულ ორიგინალურად მოწყობილ ზამთრის ორანჟერეას იხილავენ. აქ ბავშვები ჩაატარებენ ცდებს და სხვადასხვა ტიპის ექსპერიმენტებს მცენარეებზე, ნიადაგზე, ნერგებზე. ორანჟერია ბიოლოგიის ლაბორატორიის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. ორანჟერია აღჭურვილია ტექნიკური მართვის თანამედროვე სხვადასხვა საშუალებებით, მათ შორის დისტანციური პულტით. აქვე განახლდა ევროპული სკოლის ცენტრალური ბიბლიოთეკა. ამჟამად საგამოცდო კლას კაბინეტებში მიმდინარეობს სხვადასხვა თემატური პოსტერების განთავსება მონტაჟი, თვალსაჩინოების მიზნით. სკოლის პირველ კორპუსში ასევე სრულდება უნიკალური ლაბორატორიის რემონტი, სადაც სპეციალური პროგრამით, MLL პროგრამით მოხდება უცხო ენების შესწავლა დახვეწა. ახლა კი თქვენ ხედავთ გეოგრაფიის კაბინეტ ლაბორატორიას. აქ განთავსდება მაკეტები, რომლებიც დიდი ბრიტანეთიდან მიიღო ევროპულმა სკოლამ. ეს არის ხელოვნური მიწისძვრის, ვულკანის, ქარის და წყლის ამოფრქვევის მაკეტები. ლაბორატორიაში შესაძლებელი იქნება სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე განისაზღვროს ამინდის პარამეტრები. ეს კი გახლავთ ახალი განახლებული ქიმიის ლაბორატორია, თავისი უნიკალური გამწოვის სისტემით და სხვადასხვა ტექნიკური მოწყობილობებით. აქვე დამონტაჟდა ინდუქციური ღუმელი, რომელსაც აქვს უსაფრთხოების დაცვის ყველა საშუალება. კეთილმოეწყო ფიზიკის ახალი ლაბორატორია, რომელიც თითქმის მთლიანად დაკომპლექტდა და აღიჭურვა სასწავლო პროცესისათვის საჭირო დანადგარებით. ბიოლოგიის ლაბორატორიაში ბავშვებს აკვარიუმი და უნიკალური ჯიშის თევზებიც დახვდებათ. სულ მალე მწყობში ჩადგება საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა კათედრის ლაბორატორია, რომელიც მოემსახურება ყველა ამ მიმართულების საგანს. ეს ლამაზი ოთახი სამხატვრო სახელოსნოა კინდერგარტენში. აქ ბავშვები დაეუფლებიან ხელოვნების სხვადასხვა დარგებს. აქვე განთავსებულია საკლასო ოთახები. სამი საკლასო ოთახი დაემატა საბავშვო ბაღს, რომლებიც ტრადიციულად განსაკუთრებული მხატვრული გადაწყვეტით არის გამორჩეული. სამუშაოები პრაქტიკულად დასასრულს უახლოვდება და აგვისტოს ბოლოს ყველა მშენებელი დაემშვიდობება სკოლის კედლებს. სკოლის
სკოლის ევროპული დარბაზი ამჟამად დაეთმო იმ თანამედროვე ტექნიკურ საშუალებებს, რომლებიც უცხოეთიდან მიიღო სკოლამ და რამდენიმე დღეში დამონტაჟდება შესაბამის ლაბორატორიებში. Сулмале, სკოლის ტექნიკური პერსონალი და პედაგოგები ერთობლივად გაევლიან აუცილებელ ტრენინგ-სემინარს და მოემზადებიან 15 სექტემბრისთვის, როდესაც სკოლა დიდი მოლოდინით და მრავალი სასიამოვნო სიახლით გაუღებს კარს სკოლის მოსწავლეებს. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ევროპულ სკოლაში. ძალიან გაკვირვებული დარჩი, რადგან ძალიან პროფესიონალურად არის ეს აშენებული და ძალიან მომეწონა მე პირადად. ან საკუთრებს ეს ბიოლოგიის ის მომეწონა სათბური გაკეთებული. ძალიან. ეხ ჩვენ როცა მუშაობდით, უფრო ძნელად იყო წარმოსადგენი, რომ ესეთი კაი გამოვიდოდა და შედეგი ესეთი კაი იქნებოდა და რომ მოვედი ძალიან გაკვირვებულები დარჩი და მეც ასე რომ მომეწონა ყოველ ძალიან ბიოლოგიის კაბინეტი. თავიდან მეგონა რომ იქნებოდა შედარებით უფრო იოლი სამუშაო, მაგრამ მე ძირითადად ჩვენი სამუშაო იყო ფიზიკურ დატვირთვაზე ორიენტირებული და ეს იყო ჩვენი სირთულე. პროფესიონალიზმი არ გაგვაჩნდა მაგალითად ღიბოში და ასეთ საკითხებში, უფრო სამუშაოს ვასრულებდით, როგორც ან გრევა და შენება. კარგი იყო, გამოცდილება მივიღე და სასიამოვნო იყო. ძალიან მხიარული იყო, ძალიან კარგ დროს ვატარებდით ბავშვები და ამოდროულად მუშაობდით და ყოფერი სახალისო იყო. საკმაოდ რთული იყო, მაინჯერ ბავშვები ვართ და სიმძიმების გადატანა, გადმოტანა მაინჯერ რთული იყო. ჩვენ გვევალებოდა რომ შეგვეღება ღობები და დაგვერგო ყვავილები და გავგველამაზებინა. ცოტათი გამიჭერდა, მაგრამ მე შეეჩვია და ყოფერი ადვილად კეთდება. ამიხსნეს მუშებმა და ადვილად გავიგე მე.
ჩემი ასე უკეთესი დაგხვდა, რადგან რამოდენიმე რაზმი იყო, ჩემი ყავდგონი პირველი რაზმი და ჩვენ დავიწყეთ სამუშაოდ და შემდეგ მეორე და მესამე რაზმმა დაამთავრეს და მოლოდინებს გადააჭარბა. ყავი ბრიგადირი და ბატონი ვახტანის გამიღებდით მითითებებს და ვასრულებდით ან მითითებებს. ძირითადად ვაშენებდით აქ, ვანგრევდით ჯერ რომ მიეღო ეს ფორმა ამას და მერე ბლოკებს ვსიტავდით. აი ამ ოთახში თუ გახსოვს რა ხდებოდა და აქ თუ რა გააკეთეთ ამ ოთახში? ეს ოთახი საერთოდ არ იყო თავიდან, ავაშენეთ ეს ოთახი, მერე შეძლებს დაგვარად მოვაპირკეთეთ და მივეცით ესეთი ფორმა. ანუ ეს დასრულებული ფორმაში თქვენ მონაწილეობდით თუ ეს სიახლე იყო რომ მოხვედი პირველად? არა, ეს რომ უკვე სიახლე იყო, ჩვენ მარტო ბლოკები მოვიტანეთ და ავლესით მეტი არაფერი. ძალიან ლამაზი იყო, თან გაგვიხადაო ჩვენ წვრილი შევიტანეთ ამ ყველაფერში და ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ სკოლის იმაში ესეთი ვიმუშავე ჩვენ და ჩაიწერა. ეს ბიბლიოთეკა ახალი გაკეთებული, ეს კედელი, ეს კედლები ჩვენ დავანგრიეთ. მაგალითად ქვემოთ იქით ბლოკები იყო განსაცდი, ჩვენ გადმოვიზიდეთ და ბევრი რამე დავიხმარეთ სკოლას. ანუ ხელოსნებს ეხმარებოდით ძირთა დამხმარება? მე კონკრეტულად კედლის გალესვაში მივიღე მონაწილეობა, ასევე როდესაც კედელს ვანგრევდით, ნაგავი რო იყო, ზიდავდით ხოლმე და მეშოკეს ვაწვდით პიონერზე და ასე. ასევე მეც ბლოკებსაც ვიდავდი სილასრედით, ზოგ ოთახებში სცენები დავშალეთ, ასევე კედლის გალესვებშიც დავეხმარეთ. ალბათ შეიძლება ითქვას, რომ უკეთესიც დავხვდა ვიდრე ველოდით. დიახ, მე ვფიქრობდი, რომ უკეთესიც დავხვდა ეს ველოდით. განსაკუთრებულად ბიბლიოთეკა მოგვეწონა. ლაბორატორიები, ბიოლოგიის კაბინეტი, ქიმიის, კარგად იყო გაკეთებული. ფერები, დიზაინი, ყველაფერი რაღაცა თან ცოტა გაგვიხარდა, ჩვენ გაკეთებული რო არის რაღაც გრძნობას გიტოვს. აი მომავალში რომ იყოს ასეთი რაღაცა კიდე თუ მიიღებთ რაღაცა? კი, მივიღებს ავტომატს არის. ანუ აი შენ თქვი ახლა რომ რაღაცა ლესვაში მივიღე მონაწილეობა, დამოუკიდებლად სახში რომ დაგჭირდეს შეძლებს? ალის მგონი შეძლებს, ჯერჯერობით ამის პრაქტიკა მქონია, მაგრამ შეძლებს ალბათ. გეთ იატაკი კი ბოლოს მუშაობდი 6 დღე მარტო მე წავიდნენ ხები და მუშებთან ერთად ვეხმარებოდი და ვაგებდი ლამინატს ასე დაახლოებით პირველივე დღესვე ვისწავლე ამ ყველაფრის გაკეთება და უკვე დანარჩენი დღე მე თვითონ ვაკეთებდი და მეხმარებოდი ცოტა. პირველ რიგში ძალიან გამიხარდა რომ ასე კარგად გააკეთეს და მეც რაღაც პატარა წვლილი შევიტანე ამ ყველაფერში და რომ ნახე გამიხარდა და ცოტა მე 11 კლასშიც მომიდა ყოფნა რომ ეს ქიმიის კაბინეტები და ფიზიკის ძალიან მომიწონა და მინდოდა რომ ისევ მე 11-ში ყოფილიყავი ასე თქვა. ერთი კვირა ამ რაზში ხელმძღვანელი იყო, ანუ ბრიგადირი იყო ნიკა მელაძე. არ გამოცდილება არ მქონია წელს შევიძინე ეს ახალი გამოცდილება. პირველი დღეები რთული იყო, მაგრამ მე ნოვნობა შევიჩვით. აი ბიბლიოთეკის ოთახი დავანგრიეთ, ესე ვთქვათ, კედლები მოუშალეთ რაღაცეები და ე გავაკეთეთ და აი ეს ბიოლოგიის, გეოგრაფიის ოთახი. არა, კაი იყო ეს ძველი, ესე ძველდებოდით. გახარებული დავრჩით რომ ესეთ კაი გაკეთდა. ფერებს კაია, უხდება ყველა ოთახს თავის ფერი. მე ახალ განსაკუთრებულს არაფერს არ მოველოდი, მაგრამ მომეწონა რაც ახალი დამხვდა გაკეთება. რაშიც წვრილი მეგვიწყვის იმ ოთახებში.
ვიმუშავე 10 დღე. ძირითადად ვანგრევდით და ვაკეთებთ ანუ კოლიდორებს. ეს უკვე კორპუსია, აშენდა, მიედგმა, ასე რომ ვთქვათ, ძირითადად კორპუს. არაფერი არ ვიცით საერთოდ, სად რა იქნებოდა. ჩვენ ანუ უბრალოდ ვაკეთებთ, ასე რომ ვთქვათ. გვეძლეოდა დავალებები, დღის ბოლომდე გაკეთებინა და ვაკეთებდით. პირველად რო მივედი და კედელს ვანგრევდით, გავერთეთ, ასე რომ ვთქვათ. მერე უკვე ნერვები გიშლებოდა, იმიტომ რომ რას დავანგრეთ ის უნდა აგველაგა და ეს ძალიან მოსაბეზრებელი და ძალიან რთული სამუშაოა. რა ვიცი, იყო ხოლმე დღეები, როცა ადვილი სამუშაო ჰქონდა და უცებ ვაკეთებდით ხოლმე და ყოფილა, რომ დღის პირველ ნახევარში ჩვენ გეგმა დაგვიმთავრებია. ამას თან ვერთობოდით, ანუ ხანდახავ საჭკაობდით ხოლმე. სუკშიო და მართე რო გითხრათ. და რომ მივიდოდით ხოლმე, მივასკდებოდით გლებივით ასე ამ საჭმელს. ნამდვილად არ მოველოდი, რომ ანუ ასე კარგად გამოვიდოდა ყველაფერი. ანუ მე რო ვიყავ აქ იყო ცარიელი კედლები ბეტონის, იმ დროს აქ გაჯავდნენ ამ კედელს და ხებავდნენ. და არ მეგონა რომ ასეთ კაი კლასს დადგებოდა საბოლოოდ და ის დაანგრეული ოთახები ჩვენს დავანგრეთ იქ რო იქ ეხა დერეფნებია და საერთოდ უყურებ საერთოდ არ ეტყობა რომ იქ საერთოდ ოთახი იყო. Thank you.